ამბობთ ყველამ კარგად იცით Apple-ის ახალი M1 ჩიპის შესახებ, რომ ახალი ჩიპია, ერთ-ერთი ძალიან ძლიერი ჩიპია და ჩაგვისვეს ყველგან, ეს იქნება MacBook Air-ი, MacBook Pro, iMac-ი ან Mac Mini თუნდაც. ხო და ბენჩმარკებში ძალიან დიდ ქულას დებს, წარმატების კუთხით ძალიან კარგად მუშაობენ და რა ვიცი, ერთ-ერთი მართლა წარმატებული ჩიპია. ხო და ცოტა ხნის წინ ის გადაწყვიტეს, რომ ახალ iPad Pro-ებში, ანუ Pro 11-ინჩ და Pro 12-ინჩში, ჩაესვა ზუსტად ეს ახალი M1. არა და ცოტა უცნაურია, იმიტომ რომ წინა თაობის iMac-ს რო შევხედოთ, იდეალური წარმადობა ქონდა და ისედაც, ესე ვთქვათ, ყველა სხვა ტაპთან შედარებით 50 თავით წინ იყვნენ წარმადობის კუთხით. ხო და ვნახოთ აბა დღეს რას ნიშნავს ახალი, ესე ვთქვათ, M1 iPad Pro-ში. თუმცა პატარა ვერსია მაქვს 11-ინჩიანი. იმიტომ რომ რაღაცნაირად ჩრდილშია ცოტა მოქცეული იმასთან შედარებით და არა და საკმაოდ დიდ ყურადღებას იმსახურებს ეს პატარა მოდელიც. აი ბატონო, მაინც და მაინც დიდი რამე არ შეცვლა ახალ iPad-ებში. ვიზუალურად რო დავაკვირდეთ, იგივენაირად გამოიყურება, თხელი корпуსი აქვს, 4.5 დიზაინი აქვს, რომელიც მე პირადად ძალიან მომწონს. ასევე 4 იგივე ძალიან კაი ხარისხის სპიკერი დარჩა და მთლიანობაში ეგრეთ წოდებული form factor-ი მოკლედ ზუსტად იგივეა. უბრალოდ რაღაც რომანი რაღაცეები გაგვიონჯებს ეს. ერთ-ერთი ეს არის წინა კამერა. არა, ალგუნდევარეობა არ შეუცვლია, ისე ვისია, რომ აი თითქოს ესე შეგვეძვათ ველაპარაკებით იმას და გვერდიდან გვიყურებს ეს კამერა, როგორც ხა თქვენ მიყურებთ მე. ხო, ამდენი წელია მოკლედ ყველა ამას ითხოვს, მაგრამ ისე ვითატოვეს. მე რა ჩაგვისვა შეგნით ეს M1 ჩიპი. თუმცა M1-ზე ცოტა მოგვიანებით ველაპარაკებ, ეხლა მინდა აღნიშნო ამის ეკრანი, იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს დიდ ძმასთან შედარებით უფრო პორტატულია. თვითონ ზომას გულისხმობ, ანუ ამას ყველაფერს წავიღებ, სადაც გვინდა უფრო მარტივად, მაგრამ ეკრანის კუთხით ყველა ლაპარაკობს იმაზე, რომ იმ ახალ დიდ iPad-ს, რომელსაც რა ვიცი უზარმაზარი ეკრანი აქვს, ახალი ტექნოლოგიის ეკრანი აქვს, mini LED ეკრანია, რომელსაც არ გვინდა ახლა საუბარი, იმაზე სხვა რევიუში ვილაპარაკებ, მაგრამ ამას დარჩა იგივე IPS ეკრანი, რაც ქონდა, ანუ LCD პანელია და არის რა ვიცი 600 ნიტიანია, განათება ასე თუ ისე საკმარისია გარეთ სამუშაოდ. 120 ჰერციანი განახლების სიხშირე გვაქვს ახლა ამ ეკრანზე და ვერანაირად ვერ ვუტყვი იმას, რომ რაღაცით, ესე ვთქვათ, ცუდი ეკრანია. პირიქით, შესანიშნავად დაკალიბრებულია, მე მგონი ყველა დამეთანხმება, ვისაც უნახავს მოკლედ ამის ეკრანი, იმიტომ რომ ფერების დამუშავება შესაძლებელია ყველანაირ Lightroom-ში მუშაობაც. მოკლედ ყველანაირად კომფორტულია, ამიტომაც ამის ეკრანზე ხა კიდევ ერთხელ ვიყურებ და iPad არ მოწუხებს. ანუ კაი ხედვის კუთხეები აქვს, კაი ბალანსი აქვს, კაი დაკალიბრებულია ჩემი აზრით. მოკლედ ეკრანის კუთხით კი იმას უკვე სხვა ტექნოლოგია აქვს, კი იმაზე უფრო კაი შავებია და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ეკრანის არ არის ცუდი. თან ეს iPad-ი უფრო კომპაქტურია, იმიტომ 11-ინჩიანი ეკრანი აქვს და მე როგორც ფიქრობ, აი ესე რო უბრალოდ წავიღოთ სადმე, ბევრად უფრო კაია და პრაქტიკული, ვიდრე ის ამხელა პლანშეტი ვატაროთ იქით-აქეთ. იმიტომ რომ რა წარმოდობის კუთხით იგივენაირად არის ახაც საქმე და მოდი ბარემ მივადგეთ ესე ვთქვათ M1-ს. ანუ რაღაც მომენტში თან არ მესმის, თან მესმის რატო გამოიყენეს ახაც M1-ები. პირველ რიგში ის არის რომ გასული წლის iPad Pro რაც იყო, როგორც ვთქვი ძალიან გითხარით, ერთ-ერთი კი არ და ყველაზე სწრაფი პლანშეტები იყო რაც გამოდიოდა ხოლმე აქამდე. არსად არაფერი არ უჭირდა, ყველანაირად იყენებდა მაქსიმალურად და ყველაფერი აწყობდა, მოკლედ Apple Pencil-ის ხარდაჭერას რო ქონდა, იდეალურად მუშაობდა, სამონტაჟოთაც კი გვადგებოდა და ასე შემდეგ, მაგრამ აქ უკვე გვაქვს M1, რომელიც იგივე ჩიპსეტია, კიდევ ხოლმე გამოვერდები რასაც Mac-ებში ვიყენებენ. და პლუს ამას გვაქვს 8 ოპერატიული ან 16 ოპერატიული გააჩნია, რომელ ვერსიას შევიძენთ. ხო და წარმოდების კუთხით რო გითხრათ რომ მე პირადად შევამჩნია რამე განსხვავება, ვერ შევამჩნია. ანუ იგივენაირად რაღაც მუშაობს, ერთ-ერთი ბენჩმარკების კუთხით რო ავიღოთ ციფრებში უზარმაზარი სხვაობა და რაღაც 40%-ამდე გვაქვს სიძრაფეში სხვაობა რეალურად. ხო და მუშაობით რაღაც ტექსტის აკრებაში, მულტიტასკინგში, რაღაც ვიდეო დავამონტაჟე Adobe Rush-ის მეშვეობით, ესე ვთქვათ, 4K მასალა გადმოვიტანე, ტელეფონი გადაღებული და რაღაც ერთმანეთზე მივავი, მოკლედ ეგ ყველაფერი ძალიან ჩვეულებრივად, ძალიან სწრაფად და ყველანაირი გაჭოტვის გარეშე მოკლედ უპრობლემოდ მუშაობდა. ანუ არცად არაფერი არ შემიშნოს. გახურებითაც მაინც და მაინც არ გახურებულა, ჩაკეტილი ძალიან ჩვეულებრივი iPad OS-ია ისევ და ისევ, კი iPad OS M15-ში ცოტა უფრო კაი რაღაცეები დაგვიმატეს, რომელიც ვერ გავტესტერიაჯერობით, მაგრამ ოფიციალური ვერსია რო იქნება, მგონი უფრო ბევრი რამე დაემატება და ცოტა უფრო მიუახლოვდება თვითონ Mac-ს, მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ის უნდა გვახსოვდეს, რომ უბრალოდ ჩვეულებრივი iPad-ია.
სადაც შეგვიძლია თქვენ სადმე წავიღოთ და თუნდაც რა ვიცი სწავლისთვის გამოვიყენოთ, იდეალური იქნება. სატარებლად რომ მარტივია, მაგას გულისხმობ. უყუროთ ფილმებს, იმიტომ რომ შესანიშნავი 4 წელი სპიკერი აქვს შიგნით და ეკრანიც ძალიან კაი ეკრანი აქვს. ელემენტის კუთხითაც რეალურად სუ გადამბლოთ რომ იმუშაოთ მაქსიმ განათებაზე და რაც Lightroom-ზე ამუშავოთ ფოტოები ან თუნდაც პატარა მონტაჟი გავაკეთოთ, დაახლოებით 8-9 საათიან, ესე თქვა screen time-ს გვაძლევს, ანუ 8-9 საათში დაждდება რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვეულებრივად Type-C-ით იტენება, თან ეს Type-C რაც გვაქვს ახალი Thunderbolt-ის ხარდაჭერა აქვს, ამიტომაც შეგვიძლია ეგ აქსესუარებით შევაერთოთ და უფრო სწრაფად იმუშაოთ და მთლიანობაში ძალიან კომპაქტური, ძალიან თხელი და რაც თავარია ძალიან ძლიერი, შეიძლება ვთქვათ აქსესუარი გამოდის ან კომპიუტერი Apple-ისგან, რომელსაც რა თქმა უნდა თავის ფანი ყავს. თან კანამხარეს გვაქვს ეს ტი პატარა კამერის ჭრილი, სადაც ნუ რეალურად არ მესმის ვინმე თუ იღებს ფოტოებს iPad-თან, რატო უნდა გადაიღო iPad-ით ფოტოები, მაგრამ გამოგვადგება თუ AR-ში, ანუ augmented reality-ს ვიყენებთ და შეგვიძლია ვირტუალური პრეზენტაციები ჩავატაროთ ან რამე ვისწავლოთ და მაგხრივადაც არაფერი არ გაუჭირდება, იმიტომ რომ ძალიან ძლავრი chipset-ია ისუ და ისევ. ხოლო თავიდან როგორც ვახსენე, წინა კამერა განახლდა თქო ამ ახალ iPad-ებში. მოკლედ 122 გრადუსიანი ხედვის კუთხე აქვს, ultra wide-ი გახდა რეალურად და დაემატა საინტერესო ფუნქცია, რომელსაც ჰქვია central stage. ანუ როცა Zoom-ის call-ზე ვართ ან FaceTime-ზე ან სადმე, საითაც არ უნდა მივიციოთ, კამერა ჩვენ მოყვება. სულ ყოველთვის ცენტრში ვართ. კაი გასართობია, თან თუ იმე შემოვიდა კიდე კადრში ultra wide-ზე გადადის და ორივე ან სამივე ხართ მოკლედ ამ ყოლა ამ მთლიანად კადრში და კაი ფუნქციაა მოკლედ. და რა თქმა უნდა, ვერცად ვერ მივდივართ დამატებით აქსესუარების გარეშე, იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს, კი iPad-ი iPad-ია, შეგვიძლია მარტო გამოვიყენოთ და ამით ვიყოთ ბედნიერი, მაგრამ iPad-ის ესე ვთქვათ მუღამი, ესე უხეშავსიტყვი არის მაინც მაგის აქსესუარები, იმიტომ რომ უამრავი აქსესუარია ვერ ჩამოთვლი იმდენია და აი როგორც ხედავთ, ერთ-ერთი არის Apple Pencil-ი, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია თუნდაც უბრალოდ გამოვიყენოთ ჩვენი ტაბი ან რა თქმა უნდა ვიმუშაოთ, ანუ გამოვიყენოთ როგორც სამუშაო მოწყობილობა. იმიტომ რომ შეგვიძლია თან დავხატოთ, თან პრეზენტაციის დროს რაღაც ჩანაწერები გავაკეთოთ, ან რაღაც წინში რაღაც მოვნიშნოთ და ასე შემდეგ. მოკლედ ერთ-ერთი საუკეთესო გადაწყვეტილებაა და საჭირო აქსესუარი მგონია iPad-ისთვის. მერე, როგორც ხედავთ, აი ეს ან უცნაური кейსია. იმიტომ რომ რაღაცნაირად დგას, ხო? Ну, მოკლედ, Magic Keyboard-ია ჩვეულებრივი Apple-ისგან, რომელიც რო გამოვიდა, ყველამ თქვა, რანაირად მუშაობს, ესე, მაგრამ მალევე გაირკვა, როგორც მუშაობს და ძალიან მარტივი მექანიზმი აქვს რეალურად. მაგნიტზე მაგდება და ჩვეულებრივად იკეცება და მეორე ხდება ესეთი ჩვეულებრივი სატარებელი ძალიან დაცულად, ესე ვთქვათ, ჩვენი iPad-ი. თუმცა, თვითონ კლავიატურაც აქვს, კლავიატურათან ანათებს, რაც სასიამოვნოა და საჭიროა. ესე შეგვიძლია ორნაირად გამოვიყენოთ ან ჩვეულებრივად რაღაც ესე ვიმუშაოთ ან რა ვიცი ეს გადავწიოთ. მოკლედ საინტერესო და მე მგონი ძალიან კაი და ჭკვიანური აქსესუარია, თან აქედან აქვს პორტი, საიდან შეგვიძლია Type-C-ით შევაერთოთ რამე და ან დავტენოთ თუნდაც ჩვენი iPad-ი და ეს Thunderbolt-ი გვექნება მეორე თავისუფალი და აქ უკვე დამატებით აქსესუარები შევაერთოთ, თუნდაც hard drive-ი შევაერთოთ და რამე მასალა გამოვიტანოთ და მე დავამონტაჟოთ ან დავამუშაოთ და მოკლედ არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ესეთი кейსი მოკლედ კაი დამატება იქნება ამ iPad-ისთვის. ესე იგი, საბოლოო ჯამში რა გვაქვს? გვაქვს ისევ ის iPad-ი, რაც აქამდე ჰქონდა. ანუ აღალი აწყობის ხარისხი, შესანიშნავი დიზაინი, ძალიან ხარისხიანი 4 წალი სპიკერი, კაი ეკრანი და ეხლა უკვე გვაქვს უფრო მაგარი წარმატება, ვიდრე ჰქონდა. რომელიც ისედაც მაგარი იყო. და კიდევ ხო გამეორდები იმაზე, რომ iPad-ი ყველასთვის არ არის, ანუ თუ გჭირდებათ იმისთვის, რომ უბრალოდ მობილური მოწყობილობა იყოს, რომ სადმე წავიღოთ, ვიმუშაოთ ჩვენთვის, პრეზენტაცია ჩავატაროთ თუნდაც, პატარა ვიდეო დავამონტაჟოთ, ან ფოტო დავამუშავოთ, მოკლედ არტისტებისთვისაც შესანიშნავი მოწყობილობა იქნება. მაგ შემთხვევაში კი iPad-ს უნდა შევალოთ თვალი და მე მგონი ამაზე უკეთეს ვერსიას ვერ ნახავთ. ყოველთვის ამის უფრო დიდი ძმა, ნუ რაღაც ხრი უკეთესია, ანუ ეკრანის კუთხით, მაგრამ ეს კომპაქტური რო არის უფრო მე მგონი სატარებლად უფრო მეც მოეწონება. და არჩევან უკვე თქვენზე იქნება, რომელი უფრო მოგეწონებათ თქვენთვის. კი, ძვირია, კიდე ერთხელ გამეორდები, მაგრამ რაღაც მომენტში ხვდები, რაში გადაიხადე ამ ხელა ფული. აი ესე. ხო, და საბოლოო ჯამში, როგორც Verge-მა ახსენა, მეც იგივეს ვიტყვი, რომ მაინც უბრალოდ iPad-ია. აი ესე. დაწერეთ, მოგეწონათ თუ არა ეს ახალი პლანშეტები, შეიძენით თუ არა თქვენ iPad-ს, ან რაში გამოიყენებდით საერთოდ.
თუმცა მარტო ფილმების აყურებათ რატომაც არა. მე კიდე აღმოჩნდებით და ჩვენ აუცილებლად შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მადლობა ყურადღებისთვის და ნახვამდის.